განუყურებთ კურიერს 9 საათზე. Რამდენიმე დღეში იუსტიციის მინისტრი კონსულტაციების პირველ შედეგებს გაახმოვანებს. იმ დროისთვის ცნობილი გახდება, რა კუთხით განხორციელდება პროკურატურის რეფორმა. უკვე ცნობილია იმ გეგმის დეტალები, რომელზეც უწყების ყოფილ პირველ პირთან ერთად პროკურატურის ასევე ყოფილი მაღალჩინოსნები დაკომპლექტებულმა ექსპერტთა ჯგუფმა იმუშავა. Prokuratoris reformis პირველი მონახაზი საზოგადოებისთვის ცნობილი კვირის ბოლოს გახდება. Სამუშაო ჯგუფის შეხვედრა იუსტიციის მინისტრის ხელმძღვანელობით ჩაბაზდა. იგეგმა რეფორმის დეტალებზე თეატრულკენ ჯერ არსაუბრობს, თუმცა ამბობს, რომ ისინი საკანონმდებლო ხარვეზების გამოსწორება შეეცდებიან. ის კანონი, რაც დღეს გვაქვს, არის ხარვეზიანი, იმიტომ რომ გაუგებარია, ვის წინაშე აგებს პასუხს მთავარი პროკურორი, როგორია დისციპლინური საკითხების მოწესრიგება არსებული კანონით და არ არის ეს დაბალანსებული სისტემა. საკუთარი კონცეფცია უკვე აქვს ყოფილ მთავარ პროკურორს. არჩილ კბილაშვილის არასამთავრობო იყო ერთ-ერთი ორგანიზაცია, ვისაც პრემიერმა პროკურატურის გარდაქმნაში დახმარება სთხოვა. კბილაშვილის პროექტით რეფორმა მთავარი პროკურორის დანიშვისა და განთავისუფლების წესის ცვლილებით უნდა დაიწყოს. მას მიაჩნია, რომ კანონით ამ უფლების მხოლოდ პრემიერისთვის მინიჭება სტანდარტებთან შეუსაბამოა. მთავარი პროკურორის დანიშვნაში მონაწილეობა უნდა მიიღოს ყველა უმაღლესმა სახელმწიფო ორგანომ. მისი გათავისუფლება უნდა მოხდეს იმპიჩმენტის პროცედურით, ისე როგორც ეს არის დადგენილი უზენაეს სასამართლოს წევრისათვის, ანუ თუ მან ჩაიდინა დანაშაული, დადგინდა ეს უზენაეს სასამართლოს მიერ და პარლამენტმა მხარი დაუჭირა. ეს არის იგივე რიგით პროკურორებზე მდგომარეობა, რომ შეიძლება არაპროპორციული საჟელი გამოიყენოს სახელმწიფო მთავარმა პროკურორმა დაითხოვოს ის სამსახურიდან. ეს ხდის ყველა რიგით პროკურორს დამოკიდებულს ერთ პიროვნებაზე. არჩილ კბილაშვილთან ერთად პროკურატურის რეფორმის პროექტზე ექსპერტთა ჯგუფმა იმუშავა, რომელთა შორის უწყების ყოფილი მაღალი თანამდებობის პირები არიან. უნდა გატარდეს სერიოზული რეფორმა, რომ ადამიანის უფლებები კანონიერება იქნეს დაცული და კონცეფციაში ეს მთლიანად წარმოვაჩინეთ ასე თუ ისე. დამუშავდება კიდევ, სრულყოფილი გახდება და ნამდვილად დამოუკიდებელი იქნება პროკურატურის ორგანოები. რეალურად თუ პასუხისმგებლობა გაზრდილი აქვს თითოეულ პროკურორს, შესაბამისად ეს ნიშნავს დამოუკიდებლობის ხარისხსაც, იმიტომ რომ პასუხისმგებლობას უკავშირდება ეს ყველაფერი. თუ შეპასუხისმგებელი ხარ ყველა კონკრეტულ გადაწყვეტილებაზე, ვიღაცის მითითებით მხოლოდ გადაწყვეტილებას ვერ მიიღებ. პროკურატურის რეფორმის მისეული ხედვა არჩილ კბილაშვილმა დღეს ადგილობრივ და საერთაშორისო არასამთავრობო ორგანიზაციებს გააცნო. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ხელმძღვანელს მიაჩნია, რომ რეფორმის ძირითადი მიმართულებები დასახვეწია. წარმოდგენილი წესი ნამდვილად არის უკეთესი ვიდრე დღეს მოქმედი, მაგრამ წარმოდგენილი წესი არ არის კარგი წესი. და რატო? იმიტომ რომ მთავარი პროკურორი ისევ იქნება მხოლოდ ის პირი, ვისაც დაასახელებს საქართველოს მთავრობა. დღევანდელ შეხვედრას მთავარი პროკურატურის წარმომადგენლები არ დასწრებიან. მათ არც კბილაშვილის შეთავაზებულ კონცეფციაზე ისურვეს კომენტარის გაკეთება. პროკურატურის რეფორმაზე საკუთარ პოზიციას ბადაშვილის უწყება სამუშაო ჯგუფის პირველი შეხვედრის შემდეგ დააფიქსირებს.